დღეს ბათუმში თოჯინების თეატრის ფასადი ჩამოინრა, შენობას ამწე დაეცა ერთ-ერთი ვერსიით, ამწეს სიმძიმემ გადაცლია და მანქანის კონსტრუქცია ფასადს ჩამოინრა. მანქანის ბორბლები ჰაერში დაახლოებით 10 მეტრით არის აწეული. შემთხვევის შედეგად არავინ დაშავებულა, მაშველები ამწის ტერიტორიიდან გაყვანას ცდილობენ. ბათუმის თოჯინების თეატრი 19 საუკუნის ისტორიულ შენობას განეკუთვნება და ახლა მასზე სარეკონსტრუქციო სამუშაოები მიმდინარეობდა. შენობისგან მხოლოდ ფასადი იყო დარჩენილი, რომელიც ამწის დაცემამ სრულად დაანადგურა. ზოგადად ბევრი რამ რაც ქალაქში კეთება, პირველი ეს არის არაპროფესიონალიზმი, მეორე არის სიჩქარე. საბოლოო ჯამში ვიღებთ კიჩ, სიმულაციას და უხარისხო მშენებლობებს, სამწუხაროდ. რა თქმა უნდა, ამას შესაბამის სამსახურები შეისწავლის და გატარდება შესაბამის ზომები და ამასთან ერთად მინდა გითხრათ, თუ ეს ძეგლი დანგრეული არ არის, დაზიანებულია და რა თქმა უნდა აღდგება.